ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ვირუსის სიმპტომით შესულ სამ პაციენტს კორონავირუსი არ დაუდგინდა. ექიმ თემურ ნადირაძის თქმით, მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და შესაბამის მკურნალობას გადიან. ამ დროისთვის კლინიკაში სამი ახალი პაციენტი ჰყავთ, მათ ანალიზებს აუღებენ და პასუხები დღეს გახდება ცნობილი. ინფექციურ საავადმყოფოში სულ სამი ინფიცირებული პაციენტია, მათგან ორის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. პასუხები მიღებულია, რაც გუშინ იქნა აღებული, ყველა პასუხი უარყოფითი არის. გუშინ საღამოს და ღამის საათებში დაემატა სამი საკვლევი პაციენტი, ალბათ დღის განმავლობაში კიდე დაემატება და როგორც კეთდება შუა დღეზე მოხდება მათი ანალიზების აღება, სავარაუდოდ დღეს გვიან პასუხები გვექნება. ერთი ცხელების ცენტრია, ერთი თვითიზოლაციაში იმყოფებოდა და უკვე ყველანაირი შემთხვევები არის. რაც შეეხება დადასტურებულს, ორი საშუალო სიმძიმეს ვამბობთ და ერთი მსუბუქი დამაკმაყოფილებელი და უკეთესი დინამიკით. ყოველ შემთხვევაში, ალბათ პირველს უკვე ახალგაზრდას ეხლა ეპიდემიოლოგებთან ვთანხმდები და უკვე საკონტროლო სიმძიმეს დავიწყებთ და 24 საათში ორის დადასტურების შემთხვევაში დაისვება მისი გაწერის საკითხი.